მართლმსაჯულება ზა ხელმისაწვდომობა საზოგადოების თითოეული წევრისთვის სამართლიანი სასამართლო პროცესის მოთხოვნისა და მიღების შესაძლებლობას გულისხმობს. ეს უფლება არამხოლოდ სასამართლოებზე ხელმისაწვდომობას, არამედ მრავალ სხვა შინაარსობრივ ასპექტს მოიცავს, როგორიცაა უფასო იურიდიული დახმარებით უზრუნველყოფა, საქმის გონივრულ უადებში განხილვა, არადისკრიმინაციული გარემოს ჩამოყალიბება, საზოგადოების ცნობიერების ამაღლება და სხვა. საქართველოში სახელმწიფოს არ აქვს ერთიანი ხედვა მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის გასაუმჯობესებლად და ვერ უზრუნველყოფს ამ კუთხით ეფექტიანი პოლიტიკას ეს გატარებას. მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის მიმართულებით სასამართლო პროცესის მიმდინარეობისას მრავალი გამოწვევა არსებობს. მაგალითისათვის, ხშირია მოსამართლეთა მიერ საკითხების შაბლონურად განხილვა და გადაწყვეტილებათა დაუსაბუთებლობა. სახელმწიფო იურიდიული დახმარების სამსახურში ადამიანური და ფინანსური რესურსების ნაკლებობაა. არსებული კანონმდებლობით ვიწროა იმ პირთა წრე, რომელთაც უფასო იურიდიული დახმარება ეკუთვნით, რაც დამატებით დაბრკოლებას წარმოადგენს სოციალურად შეჭირვებული ფენისათვის. მართალია, სოციალურად დაუცველი პირი თავდაპირველად თავისუფლდება სასამართლო ხარჯებისაგან, მაგრამ წაგების შემთხვევაში ის ხდის არამხოლოდ საკუთარ, არამედ მეორე მხარის ხარჯებსაც, რაც თავისუფლად დამატებით დაბრკოლებას წარმოადგენს პირის მიერ სასამართლოსთვის მიმართვის გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ყველავის შედეგად გამოიკვეთა მოსამართლეთა გადატვირთულობისა და საქმეთა გაჭიანურების პრობლემა, თუმცა სახელმწიფო ამ მიმართულებით ეფექტიან ნამდვილს არ ჰგავს. იმისათვის, რომ პირმა სასამართლოს მიმართოს, სპეციალური ფორმის შევსება აუცილებელი. არსებული ფორმები ტექნიკურად გაუმართავია და ხშირად მის შევსებას სპეციფიურ ცოდნას საჭიროებს. ამ ფორმებს ენობრივი თვალსაზრისითაც აქვს პრობლემა და შინაარსობრივად მარტივად აღსაქმელი არ არის, განსაკუთრებით ენობრივი ბარიერების მქონე პირებისათვის, ბავშვებისათვის და სხვა ჯგუფებისათვის. საქართველოში საკანონმდებლო ბაზა არ არის თანაბრად ხელმისაწვდომი ინტერნეტის არ მქონე პირებისათვის, ენობრივი ბარიერების მქონე პირებისათვის და სხვა მოწყვეტი ჯგუფებისათვის. ქართული საკანონმდებლო ენა სპეციფიური და რთულია, ხშირად ის იურისტებშიც იწვევს ორაზროვნებას. შესაბამისად, ის არ არის ხელმისაწვდომი ფართო საზოგადოებისთვის, განსაკუთრებით კი მოწყვეტი ჯგუფებისათვის. პრობლემურია თარჯიმანთა რაოდენობა, მათი კვალიფიკაცია და ცოდნა სამართლებრივი ტერმინებისა და პროცედურების მიმართულებით. თარჯიმანთა არის საკმარისი რაოდენობა, დაბრკოლებას წარმოადგენს ენობრივი ბარიერების მქონე პირებისათვის და აფერხებს სასამართლო პროცესების მიმდინარეობას. სასამართლოებისა და იურიდიული დახმარების შენობები შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის ადაპტირებული არ არის. საქართველოში მართლმსაჯულების ხელმისაწვდომობის მიმართულებით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა სოციალური და კულტურული წინაღობები. საზოგადოებაში გავრცელებულია მოსაზრება, რომ სასამართლოსთან პოლიციასთან ურთიერთობა სირცხვილია. ასევე გავრცელებულია დავის არაფორმალური გადაწყვეტის გზები. სახელმწიფოს პოლიტიკა კი საზოგადოების ცნობიერების ამაღლებისა და მათი სამართლებრივი გაძლიერების მიმართულებით ფრაგმენტულია, რაც თავისუფლ გავლენას ახდენს სასამართლოსთვის მიმართვიანობაზე. სასამართლო ხელისუფლება არ არის დამოუკიდებელი როგორც შიდა, ისე გარე გავლენებისგან. მართლმსაჯულების განხორციელება სან დაკავშირებულ ყველა მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას სასამართლო სისტემაში არსებული გავლენიანი ჯგუფი, ეგრეთ წოდებული კლანი იღებს. შესაბამისად, საზოგადოება არ ენდობა სასამართლო სისტემას, რაც ამცირებს სასამართლოსადმი მიმართვიანობას.